Namohan Hesis Kashlista, Rionis Kvirapshi Gasak Debi Adgili, Sheneblova Armim Dinareops, Hesis Sheizleba Artsashendes, Magram Khelisuflebashi Moqvanil Tamier, Utskhvelze, Utskho Kveqanaze Gautsiat Chveni Samshoblos Mitsatsqali, Shetakhmeba Amegre Tsodebuli Investoris Ketil Dgheobistvis Mourgiat, Da Sakartvelos Sazianot, Ra Aris Amis Migma, Dro Gamoachens, Male. Namohan Hesis Shetakhmeba Parulat Shedga. Შენებლობას წინ აღუდგნენ მამული შვილები. Თურმე შესაძლებელია, რომ გაასვისო მიწაის რომ არც იცოდეს შენი ქვეყნის მოქალაქეებმა ასეთ ადამიანს არ აქვს მორალური უფლება იყოს თანამდებობაზე. თუმცა ძალადობრივად ხელისუფლების მხარდაჭერით მაინც განხორციელდა გარკვეული სამუშაოები და ზიანიც მიადგა რიონის ხეობის ბუნებას. Მიუხედავად გარემოზე უარყოფითი ზეგავლენისა, ენერგეტიკული სტრატეგიის არქონისა, ქვეყნისათვის წამგებიანობისა, ხალხის წინააღმდეგობისა, მაინც სურვილსა და ქომაგობას არაკლებენ ნამოხან ჰესს. Რაც შეიძლება ბევრი ჰესი უნდა აშენდესო. Რაც შეიძლება ბევრი ჰიდროელექტროსადგური უნდა აშენდეს ქვეყანაში მაქსიმალურად რაციონალურად უნდა იქნეს გამოყენებული ის რესურსები რომელიც ქვეყანას გააჩნია ასეთ სიტყვასა და დამოკიდებულებაში არც ენერგო სტრატეგია არც ენერგო უსაფრთხოება არც ეკონომიკის სტრატეგია არც გარემოს დაცვის არც სახელმწიფო თავდაცვის ეს ქვეყნის გამოყენებაა პირადულისთვის ეგრეთ წოდებულ ინვესტორს რაც უნდა თურმე იმას გააკეთებს და როგორც უნდა ისე მოიხმარს წყალს, ტყეს, წიაღისეულს, სოფლებს, მოსახლეობას და თუ ისურვებს თურმე კიდევ შეუძლია მიიერთოს საქართველოს ნაწილები. Energo დამოუკიდებლობა გვინდაო, გაიძახის დანიშნული. Ჩვენ ვიმუშავებთ ინდუსტრიულ ობიექტებთან იმ მიმართულებით, რათა მათ შევთავაზოთ უკეთესი ოფციები, სხვადასხვა თქვათ, სახის პორტფელი, რომელიც მნიშვნელოვნად არ შეცვლის ელექტროენერგიით მომარაგების მათ პირობებს. Ასევე შემოგვა ბაზარზე ტრეიდერის ინსტიტუტი, რომელიც ამ კუთხით დაეხმარებათ მათ. Აქედან გამომდინარე, ბაზარი გახდება უფრო ლიბერალური, ტარიფწარმოება უფრო სამართლიანი, გარანტირებული შესყიდვის კონტრაქტები მხოლოდ განსაკუთრებულ და დადასტურებულ შემთხვევებში გაიცემა, რაც პირდაპირ კავშირშია ენერგო დამოუკიდებლობასთან. Რა ენერგო დამოუკიდებლობისკენ მიემართება, როდესაც მაგალითად სახელმწიფო სიმბოლიკა საქართველოს დროშაც კი სხვა ქვეყანაში მზადდება და შემოდის, რომ აღარაფერი ვთქვათ ხორბლის სამშობლოში პურეული შემოტანაზე. Ასეა, როდესაც საქართველოს კეთილდღეობაზე უწინ საკუთარ თავს აყენებენ და გაცხოველებით ირგებენ ქვეყანას. ხვამლის მთის ხედი წალტუბოს ერთ-ერთი გაპარტახებული სანატორიუმიდან. Ასეა ყველაფერი. Იქ, ხვამლის მიდამოში, ჰესი უნდა აშენდესო. Შეიძლება არც აშენდეს. Წიაღისეულის მოპოვებას დაიწყებს ეგრეთ წოდებული ინვესტორი. Უპირობო უფლება მიუციათ. Მოჭრის ფერდობებს, გაკაფავს ტყეს, გარემოზე კიდევ სხვა ზემოქმედებას განახორციელებს. Ხელსაც შეუწყობენ დაინტერესებულნი. Მოსახლეობას გაასახლებენ, ჩამოასახლებენ და ასე შემდეგ. Მდინარე რიონისა თუ ცხენისწყლის აუზში ბუნებაზე ნებისმიერ ზემოქმედებას შეუძლია წყალტუბოს უნიკალურ სამკურნალო რადონურ წყაროებზეც იქონიოს უარყოფითი გავლენა, რომლის მსგავსი თავისი შესანიშნავი მახასიათებლებით მსოფლიოში არსად არის. Ასევე შეიძლება საფრთხე შეუქმნას მღვიმის მკვლევარებს და ტურისტებს, ვინაიდან ეს არის ერთიანი კირქული ზოლი და კარსტული ძარღვებით არის დაქსელილი. Სად რა შედეგს გამოიღებს, არავინ იცის.
Ეგრეთ წოდებულმა ინვესტორმა ზიანი უკვე მიაყენა ლიონის ხეობას და არა მხოლოდ მას, გეგმაში მეტი აქვს. მან უნდა დატოვოს საქართველო და გარემოზე ზიანის მიყენებისთვისაც პასუხი უნდა აგოს. ხელი შემწყობებაც. Თუ პასუხისგებლობა არ იქნება, ქვეყანა მომოვალთაობებს არ ექნებათ. Ასეა გაპარტახებული საქართველო. ქვის კარიერი რიონის ხეობაში, ოფურჩხეთი, ჟონეთი. Განახორციელდა რებრენდინგი, ახალი ტიპის საფჭურვილობა მიიღო დეპარტამენტმა, ყველაფერი ის ტექნიკური საშუალებები, რაც ჭირდებათ მოვალეობის სათანადოდ შესასრულებლად. იძიძგნება მთები, ნარჩენები იყრება მდინარეში, ხევებსა და მდელოებზე. ასია ძალიან ბევრგან. ყველაფერი მოშალეს და ახლა ქვეყნის სილამაზესაც მიადგნენ. სადამდე უნდა დავიდნენ, სადამდე უნდა მივიდნენ. ქვეყანა ბუნების გარეშე და საქართველოს მომავალი თაობები უბოურად. თადამდინარე ქვეყნის მშვენება და ხასიათია და არა მხოლოდ. ამასაც ხარბად და მტაცებლურად შექცევიან. ეს ის შემთხვევაა, როდესაც მტერიც და მოღალატეც ერთად ებრძვის საქართველოს. განზრდგომა არ ივარგებს. საქართველო ჩვენი დარდი და სატკივარია. ჩვენი დასაცავი და საღორძინებელი. ჩვენი დასაცავი და საღორძინებელი.